გამარჯობა, მე ნატა მახვილაძე ვარ და თქვენ ქრონიკას 9:00-ზე უყურებთ. Დღეს პარლამენტის საშემოდგომო სესია იხსნება. Პლენარული სხდომა 12:00-ზე ჩანისნული. Სხდომაზე პარლამენტი დავით სერგენკოსა და ქეთევან დუმბაძისთვის საქართველოს პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხს კენჭს უყრის. Სასესიო კვირაში კენჭი უნდა ეყაროს ასევე საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 4 არამოსამართლე წევრსაც. Განსახილველ საკითხთა შორისაა საპენსიო ფონდთა დაკავშირებული კანონმდებლობა, ასევე დადგენილების პროექტი, რომელიც შოვში მომხდარ სტიქიასთან დაკავშირებით დროებითი საგამომძიებო კომისიის შექმნას ითვალისწინებს. Ინიციატივა ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნის. Სასესიო საკითხებზე გუშინ უმრავლესობის სხდომაზე იმსჯელეს. Ესაც რეგიონიდან გამომდინარე, ფიქრობ, ორდღიანი იქნება. Შეიძლება სამშაბათსაც ამოვწუროთ. დღის წესრიგი აქ არის ოპოზიციის საკითხებიც, რაც შეეხება იმპიჩმენტის საკითხს, ფიქრობ, იმ მომავალ სასოციო კვირას იქნება განხილული შესაბამისი რეგლამენტის დაცვით. Რამდენიმე საკითხი განვიხილეთ. Ბუნებრივია, საშემოდგომო სესიის მთავარი საკითხები შეეხებოდა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებულ დარჩენილ გარკვეულ დეტალებს, რასთან დაკავშირებითაც იქნება ინტენსიური მუშაობა და ჩვენ მივიძებთ სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის დეოლიგარქიზაციის საკითხზე და ასე შემდეგ. Და მომდევნო კვირეები დაეთმობა ამ დეტალების გასწორებას, ასე ვთქვათ. Მეორე საკითხი იყო იმპიჩმენტის საკითხი, ეს აქტუალურია ეს თემა. Და საზოგადოებას საინტერესოა ალბათ გარკვეული დეტალები და ჟურნალისტებსაც. 4-შაბათამდე დასრულდება დოკუმენტების მომზადება და წარედგინება საპროცედურო საკითხთა კომიტეტს, რომელიც თავის მხრივ შეამოწმებს ხელმოწერების ნამდვილობას და ამის შემდეგ ამ დოკუმენტებს ჩვენ წარუდგენთ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს შესაბამისი დასკვნისათვის. Მესამე საკითხი იყო საპენსიო ფონდთან დაკავშირებული კანონმდებლობა. Დღეს, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტში გაიმართა დეტალური მსჯელობა გადავადებასთან დაკავშირებით და ბუნებრივია ჩვენი თანხმობა ამაზე იქნება, იმიტომ რომ პირველი მოსმენით ჩვენ უკვე მივიღეთ ეს კანონი, ანუ 2028 წლამდე გადავადება, ანუ რჩება ისე, როგორც იყო და ამ მხრივ გარკვეული ნებათაღელვა იყო საზოგადოებაში და ამ ნებათაღელვის საფუძველი ნამდვილად არ არის, თუმცა ჩვენ ავიღეთ ორი კვირა ასევე იმისათვის, რომ არამხოლოდ ამ საკითხის მოწესრიგება, არამედ სხვა საკითხების დეტალური გავლა ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ ის მინიმალური ეგრეთ წოდებული რისკი, რაზეც ამ ბოლო დღეების განმავლობაში საპენსიო ფონდთან დაკავშირებით იყო საუბარი, დავაზღვიოთ. Მართველმა გუნდმა უმრავლესობის სხდომაზე სხვა საკითხებთან ერთად პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხსაც იმშელა. Როგორც ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი აცხადებს, 4-შაბათამდე დასრულდება დოკუმენტების მომზადება და წარედგინება საპროცედურო საკითხთა კომიტეტს, რის შედეგადაც სახელისუფლებო პარტია საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს. იმპიჩმენტის პარალელურად ოპოზიცია მიხეილ სააკაშვილის თემით ვაჭრობას აპირებს. Ამის შესახებ გერმანული მედია საშუალება დოიჩე ველეზეს. Მართველ პარტიაში ამბობენ, რომ თუ ზურაბიშვილი ამ შანტაჟს დაეკვირდება, მდებარება, ეს პოლიტიკური თვით ლიკვიდაცია იქნება. Მე არ მგონია, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ხომ არის რაღაცა ზღვარი და ზღვარსიკით მოქმედებები, სალომე ზურაბიშვილი დაექვემდებაროს ამ შანტაჟს და სააკაშვილი შეიწყალოს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მას იმუქრებიან, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში იმპიჩმენტის საკითხს ხარს დაუჭერენ. Ეს იქნება პოლიტიკური თვით ლიკვიდაცია, რომელიც გავსი ალბათ პოლიტიკურ ისტორიას ძალიან ცოტა ახსოვს. Ანუ პრეზიდენტი მოქმედი, რომ იმიტომ იწყალებს რომელიმე დამნაშავეს, რომ მას ემუქრებიან იმპიჩმენტის საკითხზე მხარდაჭერით, ეს შეუძლებელია დავიჯეროთ და ვივარაუდოთ, რომ ამაზე წამსვლელი იყოს სალომე ზურაბიშვილი, მიუხედავად იმისა, რაზეც უკვე წავით. Ამდენად მორალურია საქციელი ნაცმოძრაობის, რომ იმუქრებიან პრეზიდენტს, თუ ეს დაადასტურეს, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ჩვენ აზრად არ მოგვსულია, შეიძლება ზედმეტი იყოს და შეიძლება რისკებში ადამიანები, რომელსაც პოლიტიკური გადაწყვეტილებებს იღებენ, თვლიან, თუმცა ამ რისკის დაზღვევა ის არის, რომ შეუძლებელია პოლიტიკოსი ასეთ რამაზე წავიდეს, ადამიანი ზოგადად ასეთ რამაზე წავიდეს და ჩემი სკამის გულისთვის მე ვიწყალე პრეზიდენტს, ეს თქვას წარმოუდგენელი ამბავია. იმპიჩმენტთან დაკავშირებით ხელმოწერები უკვე გროვდება. ეს ხელმოწერები, როდესაც გაიგზავნება მიმართვა საკონსტიტუციო სასამართლოში, ხელმოწერების ნამდვილობას შეამოწმებს საპროცედურო საკითხთა კომიტეტი. Შემდეგ უკვე ერთი თვის განმავლობაში საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა შესაბამისად მიიღოს თავისი გადაწყვეტილება
და უკვე ამის შემდეგ დგება იმის საშუალება, რომ დადგეს საკითხი პარლამენტში პლენარულ სხდომაზე კენჭისყრაზე. Martorii gândiți ceva bizgal marte, băi opoziției respectării, sunt hidanchi, de vertical gamuște, manipulații, uricmete, băi șovis, tragedie, stânde ca și ebit. Cartul iosne bizlidere bizgal marte, băi oponenteps, arundat, kenci, scuze, sacet, cristiaca, neba, paralelurat, ki debate, psihoven. Sahali supremo gândi opoziției partii, absuvitro, politicuri, interese bizgam, ce vorbește și atât neșauleps. Gamuște, ki de vertical. Rom manipulireben am saketxitats. Anu, tan gveunevian, rom kenchisqraze ar daaqenot, magram permanentulat kondes debatebi am saketxtan dakavshirebit. Anu, ak kidev ertkhel aris dauparavi mtsdeloba, ro tragedia gamoqenebuli iknas polo da polo vitsro politikuri, ase tvkat, amotsanebis da miznebis mixsats. Rats aris politikuradats da qelanairadats amoraluri. Meore, tu dadgeba saketxi, is unda dadges kenchisqraze. Amas ithvalisindebs reglamenti. Garda amisa mogexenebat, rom aris interpelatsiis tsesit chinagan sakmeta ministri davarebuli parlamentshi, romelits mova da, ratkma unda, am saketxis garshemo ikneba saubari. Colectivul național urmă să obișnuiască conferința să apasă pe smartphone-ul gândi panel să romelit filișii magazinii institutului să debuși institutului să organizeze bici marteba. Și acolo dacă radicalul urmă opoziția să rulise am adgan lobita să vedem ati europeni de America li lobiste biese bunen. Stumbrăp și orisiclen Viola von Gramoni, David Kramer, Evelyn Parkasi, Linas Linkevičiusi, da Kurt Volkeri. Sărte și orisul conferința să se rebudă mesele sectorii da opoziției snazile. Cartul iot sneba și acolo dacă zemă nazile ta radicalul urmă opoziție biscamo armevita. Rasapirulia sa zuba doibistus uprodau prometi detalii hdeba snobili, da snobili hdeba isrum, am șemtuvași, e saris politicului ciupei, politicului mogoacebi, pchalepši romlebic, practicul da uparavat, pharsu ceren naționalul mozraubă sa cartuloși. Uhuceau din entuals, ised zime mule nebzerul, a sețat gilikona orieta stormeclande, ta ahla, ragasnairat sau broben, am naționalul mozraubis, კაცოცხლების სურვილი შეპყრობილები. Ეს ეგრეთ წოდებული კონფერენციები, სემინარები, სადაც იგრიბება ის ხალხი, მათ შორის უცხოელი პოლიტიკოსები, რომლებიც საქართველოს წინააღმდეგ გამოდიან, რომლებიც ქართველი ხალხის ინტერესების საწინააღმდეგოდ გამოდიან, რომლებიც ქართველ ხალხს ასწავლიან ჭკუას, ვინ უნდა აირჩიონ ხელისუფლებაში და ვინ არა. Mere ამბობენ რომ აი არსებობს სხვა გზებიც, მათ შორის იქ რადიკალური პროცესები, რევოლუციური პროცესები და ასე შემდგომ. ბუნებრივია რომ აქ არც საპარლამენტო უმრავლესობას რაიმე ესაქმება და არც ქართული საზოგადოების უდიდეს ნაწილს. Ეს არის ერთგვარი ასე ვთქვათ ბოროტთა შეკრება საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ. Საგარეო პოლიტიკა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი საქართველოს 7 და 8 სექტემბერს ეწევა. Ინფორმაციას ამის შესახებ ევროკავშირის დიპლომატიური სამსახური ავრცელებს. Განცხადებაში აღნიშნულია, რომ ჟოზეფ ბორელს ექნება შესაძლებლობა განიხილოს პროგრესი საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და ესევე გაცვალოს აზრები საგარეო პოლიტიკასა და რეგიონალურ საკითხებზე. ვიზიტის ფარგლებში ბორელი შეხვდება საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყარიბაშვილს და პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი. Ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს შეხვედრა იქნება ასევე პარლამენტში მყოფ ყველა პოლიტიკური პარტიის წევრთან და დისკუსიას გამართავს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთან. Ჩვენთვის ეს იქნება კიდევ ერთი შესაძლებლობა ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან უმაღლეს დონეზე ვისაუბროთ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივაზე, ასევე იმ ნაბიჯებზე, რაც საქართველომ გადადგა 12 რეკომენდაციის შესრულების კუთხით, ასევე რა მოლოდინები გვაქვს ჩვენ ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით და დეკემბერში ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. Ასევე ვიზიტის ევროკავშირის მხრიდან იქ დელეგაციაში შედის ევროკავშირის სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლები, რაც მნიშვნელოვანია სწორედ 12 რეკომენდაციის შესრულების შეფასებების კონტექსტში. Კულტურული, არამედ დიდი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ, რომელიც მათ აქვთ. Kutaiși mțhovre pe 42 socialurat dauțul ojac să ato să mțhovre și bine bigadeța. Guguna vas kucha sem de bareșenobas, reconstrucția, reabilitație ce auta da proiecte smiha dut gana kuta șenobis, da zi ane buli nea tilebi holo interior și tihrebis demontaji șemdec, sipcebi gadegeta sa mțhovre bel bine bat. Srula cei țuala comunicație bis xeli, bine biagă ciuroa și saba misi sa copa mțhovre bo alicit. Prescalac și socialului sa mțhovre
ormuzdaur ojacs gadavetsit, esis adamianebi arian, romlebits tsnebis ganmalobashi saqiroebden tavshe safars. Proektis ghidebuleba 840000 lari da is dafinasta regionul ganvitarebis fondidan, chve ratkmaunda ar gvaq imis iluzia rom es sakmarisi ikneba da pirikhit vtsilobt rom momval tsnebs da mimdinatses kide upro metad shevetsadot socialuri satskhovrisis chven tanakhalakhnelebis dakmaqopilebas. Ugadat velodit ese konkretulad var velodit ekha iqo shercheviti principit, rogo chven davaqopilet is kriteriumebs vtkat pravalshi, rogo pravalshvili ani da arkhonda pirobebi satskhovrebeli. Davits madlobeli vart meris. Da, pola im tharam shomlis vinats katsia es momsakhureba. Me 73 tslis skali romelits 5 tselia nervulobashi gavatareda. Dges me mtavroba miseti ragatsa gamiketa, me saertod arvelodi. Am dorit să-ți spun o informație, mai hvalam de gemșidobevit, cronica că pe